Dodo Bashidzis, 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ძალიან საინტერესო გამოფენა გაიხსნა ეროვნულ არქივში. Უნიკალური ფოტოები გადასაღები მოედნიდან და ბევრი საინტერესო ისტორია, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ქეთევან ბუდაღაშვილი გვიამბობს. ქეთევან, დილამ შვიდობის ამ. Dilam chvidobisa, pirval rikshi erti zalyan saintereso frazit davitsqeb dghevandel chartvas, zalze sevdiania kartuli kinots da sinamdulets misi raindulis ghrma tavistavadi khiblis da ninchis garashe, sore dasem tavrdeba. Tsigni rombis shemdgenelits gakhlavt batoni Zaza Abashidze, Dodo Abashidzis shvili da zalyan momeçona es fraza romelis ragatsnere da aghtsers kidets Dodo Abashidzis mnishvnaloba chvens kartul realobash. Akhla pirdapir sakmeze rom gadavidet ert zalyan saintereso fotos gachvenebt, es aris Dodo Abashidzis პორტრეტი, რომელსაც აქვს მისივე ხელნაწერი, წარწერა, ასე ვთქვათ, რეზო ჩამთვალე, მკვდრად, მაგრამ კორიდორში ჩამომკიდე. რატომ გააკეთა ეს წარწერა ამ ფოტოზე ბატონმა დოდო აბაშიძემ, გვეტყვის ახლა სწორედ მისი შვილი, ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ბატონი ზაზა აბაშიძე და ძალიან მიხარია, რომ დღეს დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. მოგვიყევით აი ამ წარწერის შესახებ. მკვდრად ჩამთვალე, ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა. ახლა ეს რა ხდება? ბატონი რეზო ჩხეიძე იყო კინოსტუდიის დირექტორი წლების განმავლობაში, მან გააკეთა რემონტი მეორე სართულზე, ძირითად სართულზე, სადაც განლაგებული იყო სტუდიის თითქმის ყველა სამსახური და იქ გამოფინეს, ჩამოკიდეს გარდაცვლილი მსახიობების პორტრეტები. დოდომ გაიარა ერთხელ ნახა, რომ მისი სურათი არ გიდია და ნუ ესეთი სახუმარო წარწერა გაუკეთე, რომ ჩამთვალე მე მკვდრად, ოღონდ ჩემი ფატა კორიდორში დაკიდეო. ეხლა ჩვენ ვართ აი ამ ეროვნული არქივის შესანიშნავ საგამოფენო დარბაზში და ძალიან კარგი გამოფენა მიუძღვნა ეროვნულმა არქივმა დოდო სასიწყლისთავს. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა არქივის ყველა თანამშრომელს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ გამოფენის მომზადებასა და გაკეთებაში, ხალბატონ თეონაიაშვილს უპირველეს ყოვლისა. სეთო ძალიან რაღაც საინტერესო დაღინიშნა 100 წლისთავი. ერთი გადაცემა იმეჯი თქვენ უძღვენით. შემდეგ მაისში გამოვიდა წიგნი დოდოს შესახებ, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ და რომელიც მაგთიკომა გამოსცა, სრულად დააფინანსა ამ წიგნის გამოცემა და შემდეგ ეროვნულ არქივში აი ეს გამოფენა. მართლა ზღაპრული სამყაროა ფაქტობრივად მოწყობილი, რომ შემოდიხართ, როგორც იმსახურებდა, ასე ვიტყოდი და აი ჩვენ ახლა მის ბავშვობის ფოტოებთან მდგავართ და შეგვიძლია რომ გავიხსენოთ მისი ბავშვობა, რომელიც არც ისე დალხენილი იყო, როგორც თითქოს ერთი შეხედვით ჩანდა რა. ეხლა მე ბავშვობას ვერ გავიხსენებ მისას, მაგრამ ისევ და ისევ თვითონ იგონებს ზოგიერთ ეპიზოდში ამ წიგნისა და მის დაუმთავრებელ მოგონებებში არის ლაპარაკი იმაზე, თუ რა ბავშვობა გაიარა მან და მისმა მეგობრებმა. ეს იყო 30-იანი წლები, მოგეხსენება ძალიან რთული პერიოდი იმდროინდელი საქართველოს და საბჭოთა კავშირის ისტორიაში, რეპრესიების პერიოდი. მამამისი სწორედ რეპრესიის მსხვერპლი გახდა 1937 წელს. მამა, რომელიც იყო მსახიობი. მსახიობი, რომელიც მანამდე რუსთაველის თეატრიდან მოხსნეს, გაუშვეს ლანჩხუთში თეატრში, რომ იქ თეატრი დაეარსებინა და გახდა იმ თეატრის რეჟისორი და სამხატვრო ხელმძღვანელი. იქ ცხოვრობდა ოჯახი ორი წლის განმავლობაში, აი მის დაპატიმრებამდე და სხვათაშორის არის კიდე აქ ორი ფოტო ვანი კოთავის პატარა დოდოსთან ერთად და დოდო თავის დედასთან, ასევე მსახიობთან ნინო ანდრონიკაშვილთან ერთად. ვიცი რომ დედასთან ჰქონდა რაღაც საოცარი ურთიერთობა. ერთხელ მერაბ კოკოჩაშვილი იხსენებდა გადაღებების დროს დამეკარგავდა, დიდხანს ვეძებდიო რომ ვიპოვე მორზე იყო ბატონი დოდო ჩამომჯდარი და რომ მკითხე რა გჭირსო მიპასუხა დედა მინდაო. როგორი იყო ურთიერთობა დედასთან? Ну ეს ალბათ იმითაც იყო გაპირობ, ну დედა ყოველას უყვარს, ცხადია. მაგრამ დოდო იზრდებოდა აი ძალიან რთულ, როგორც უკვე თქვი, გარემოში, მამის გარეშე და დედა, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ უმამო დარჩენილ შვილს აი ეს უმამობა არ ეგრძნო. ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან საინტერესო ურთიერთობა ჰქონდა ერთმანეთთან, მეგობრები იყვნენ, არა მარტო დედა შვილობა, მეგობრობა იყო მათ შორის. და ნუ ბოლომდე გაყვა ეს საოცარი სიყვარული დედისადმი და ძალიან განიცადა მისი გარდაცვალება 1983 წელს, ხოთა შორის ყველა პრობლემა
ჯანმრთელობა სანდაკავშიროს სწორედ ამის შემდეგ შეექმნა. აქ არის ფოტო თქვენთან ერთად, ხომ არ გახსოვთ რამდენი წლის იქნებით ამ ფოტოებში? პირველად დახემე ეს ფოტო. პატარა, მე მგონი აქ მე ვარ ალბათ 3 წლის და ეს ფოტო გადაღებულია ერევანში, ფარაჯანოვთან ერთად ვიყავით იქ, რომ რაღაც სურამის ციხის გადაღების წინა პერიოდში ნატურის ნახვის თვალსაზრისით იყო სერგო ჩასული, თუმცა იქ არაფერი არ გადაუღია და აი ეს მახსოვს იქ გადავიღეთ. ეს არის 1983 წელი, ნუ 26 წლისა ვარ თუ 25 წლის აქ. პრაქტიკულად მთელი მისი ცხოვრება ამ გამოფენაზე წარმოდგენილი, დაწყებული თეატრალური ინსტიტუტის სტუდენტობიდან მისი როლები. Да, фото, რომელიც თქვენ აქ პირველად ნახე, ძალიან საინტერესოა. არის კიდეც და ზოგიერთი ბევრი ფოტო ნახე პირველად საერთოდ, მაგრამ აი ამ ტელესპექტაკლის შესახებ არც ვიცოდი, არც გამიგია. აქ არის სერგო ზაქარიაძესთან ერთად. სატელევიზიო დადგმა თეთრი ღამეები. თეთრი ღამეები. ესე იგი ეს უნდა იყოს 1955-56 წლის შემდეგ, იმიტომ რომ ტელევიზია სატელევიზიო დადგმა რა ხან არის, ტელევიზია უკვე არსებობდა. და ნუ ალბათ სადღაც 50-იანი წლების მეორე ნახევარია, მაგრამ მე არც გამიგია და არც მინახავს ეს ფოტო. მაგრამ თელმა საქართველო მიცის აი ეს კადრი, უკვე მისი პირველი გამოჩენა კინოში, ხო? კინოში 1953 წელს ჩირიჩინაში სიკოდოლიძის ფილმში ჩვენი საყვარელი ბიჭიკო, სადაც მან ბიჭიკოს როლი, ძღოლის როლი შეასრულა. მე ახამაშოდენ არაჩულიო საფრთხეები, ლეილა ბაშიძე, რამაზ შიკვაძე, გოგი გეგეჭკორი, ლიანა ასათიანი და ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ეკრანზე გამოჩენა დოდო ბაშიძისა როგორც სახელმწიფო. ნუ მანამდე თეატრში უკვე ქონდა რამდენიმე როლი. ბატონო ზაზა, აი ბოლოს რომ შევაფასოთ თქვენთვის დოდო აბაშიძე, როგორც мама, როგორც შემოქმედი, როგორც უბრალოდ ადამიანი და პიროვნება. ნუ არის ეს ძალიან რთულია ხო мамаზე საუბარი და მაგრამ ნუ მსახიობი მე მგონი შემიძლია თავისუფლად თქვა რომ ბევრი რამ გააკეთა ქართულ კინოში და აი ის რაც თქვენ წაიკითხეთ ფრაზა ბოლო ამ წიგნიდან ეკუთვნის წიგნის რედაქტორს ხალბატონ კინოცოდნე ხალბატონ ქეთევან ტრაპაიძეს და მე მგონი ნუ თავის ძროზე ნამდვილად დანაკლისი იყო ქართული კინოსთვის, იმიტომ რომ პრინციპში ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან 64 წლის და ამ 100 წლის აი ეხლა რომ 100 წელი იყო 24 წელი ში დაბადებული და 2024 წელი. მე იმიტომ თქვი რომ ცოტა უჩვეულოდ აღინიშნა მისი 100 წლისავე, არავითარი ხსოვნის საღამოები და არავითარი თქვათ რაღაც თეატრში ან კინოდარბაზში ხსოვნის საღამო, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესოდ აღინიშნა პლუს ხო თქვი წიგნი და ეს გამოფენა არაჩვეულებრივი. პლუს კიდევ საქართველოს ფოსტას უნდა უთხრა დიდი მადლობა, იმიტომ რომ საფოსტო მარკა გამოუშვა ძალიან საინტერესო დოდო აბაშიძე 100. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ლეგენდები ნამდვილად არ ყვდებიან და დოდო აბაშიძე ყოველთვის იქნება ჩვენთან ერთად და გვეამაყება რომ ის იყო ქართველი. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.